ძმაო ბადრი, გისურვებ ბედნიერად გეცხოვროს თავისუფალ საქართველოში. მალე დაიღუპა. ძალიან ბევრი ცნობილი ფოტო ასევე შენ გეკუთვნის, თუნდაც ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას პორტრეტები. საერთოდ იქ 9 აპრილის მოვლენების ზღვა ხალხი რო არის რა. აი ამ პორტრეტების ისტორიაც რო გაიხსენო. ის პორტრეტები გადაღებული არის 1988 წლის ბოლოს და სულ მალე დაიღუპა მერაბ კოსტავა. მერაბ კოსტავა სხვათა შორის ჩვენთანაც იყო სახლში და ვაჩუქე მე ერთ-ერთი პორტრეტი, რომელიც ძალიან მომწონდა და ერთზე კიდე თვითონ დამიწერე თავის ხელით, რომ ძმაო ბადრი, გისურვებ ბედნიერად გეცხოვროს თავისუფალ საქართველოში. მალე დაიღუპა. პორტრეტები ახალგამოსული იყო რა, ციხიდან, თუ არ ვცდები, ვაკის პარკში იყო შეკრება. კარგი პორტრეტი, მეც კი მომწონს ისეთი პორტრეტებია, ირინა. მერაბ კოსტავა მთლიანად ჩემი ფოტოებით დაკრძალეს. კარგი ურთიერთობა მქონდა დედამისთან, ქალბატონ ოლღასთან. ხარობდა ჩემი მისვლა.